პირველი შეხვედრა და ისტორიული კადრები ბიძინა ივანიშვილი და მიხეილ სააკაშვილი ერთმანეთის პირისპირ ჯერ იდგნენ, შემდეგ კი ერთ მაგიდასთან ისხდნენ. ავლაბრის რეზიდენციაში ქართული ოცნების ლიდერი 4 კაციან საკონსულტაციო ჯგუფთან ერთად დილის 12 საათზე მივიდა. სტუმრებს ეზოში პრეზიდენტი საკუთარ სამუშაო ჯგუფთან ერთად ელოდებოდა. ივანიშვილმა და სააკაშვილმა ერთმანეთს ხელი ჩამოართვეს. დაახლოებით 6 წამის განმავლობაში ქვეყნის პირველმა პირმა და მომავალმა პრემიერმა ერთმანეთს მხოლოდ ერთხელ და ისიც წამიერად შეხედეს. ოპონენტები ძირითადად კამერებისკენ იღურებოდნენ. ერთმანეთს ხელის ჩამორთმევით შეხვდნენ სამუშაო ჯგუფის წევრებიც, რის შემდეგაც ორივე მხარე მეზოდან რეზიდენციის შენობაში გადაინაცვლა. ივანიშვილი და სააკაშვილი ერთმანეთს პირისპირ ესაუბრნენ. ცალკე და პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობდა საკონსულტაციო ჯგუფების შეხვედრა. პრეზიდენტმა და მომავალმა პრემიერმა ერთმანეთს ხელი მეორედაც ჩამოართვეს დამშვიდობებისას. შეხვედრის შემდეგ ორივე მხარე საკუთარ ჯგუფებთან ერთად ისევ რეზიდენციის ეზოში გამოვიდა და განცხადებები გააკეთა. სიტყვით გამოსვლა ბიძინა ივანიშვილმა დაიწყო. ქართული ოცნების ლიდერმა შეხვედრის მიზეზსა და მნიშვნელობას გაუსვა ხაზი. ჩვენ ვიწყებთ ახალ ცხოვრებას და ოპონენტებს ყოველთვის ღირსეულად მოვექცევით, თქვა ივანიშვილმა. პრეზიდენტმა კი პირობა დადო, რომ ხელისუფლების მშვიდობიანად გადაცემას პირადად უზრუნველყოფს. დარწმუნებული ვარ, საქართველოს ძალიან მაგარი მომავალი ექნება. ჩვენც ვაპირებთ ამ მომავლის ნაწილები ვიყოთ, როგორც მოქალაქეები და როგორც პოლიტიკოსები. ეს სააკაშვილის დღევანდელი სიტყვებია. მოგესალმებით. ჩვენი დღევანდელი შეხვედრა გახლდათ გაგრძელება იმ ჯანსაღი პოლიტიკისა, რომელიც მე და ჩემმა გუნდმა შემოვიდანეთ საქართველოს პოლიტიკურ სივრცეში. ის რომ მე და ჩემმა გუნდმა მოვახერხეთ და შევქმნით პრეცედენტი საქართველოში პირველად დემოკრატიული გზით ხელისუფლების შეცვლისა, ეს საქართველოს ისტორიაში აუცილებლად ღირსეულად მოიხსენიება. ის რომ ჩვენ მოვახერხეთ მთელი წლის განმავლობაში ყველა უღირსო ქცევას ჩვენი ოპონენტების მხრიდან ღირსეულად პასუხობდით, სწორედ ეს გახლავთ დღევანდელი შეხვედრის მიზეზიც და გაგრძელება მისი. ჩვენს ოპონენტებს ვაცხადებით და ვაცხადებ დღესაც, მოვექცევით არა ისე, როგორც იმსახურებენ, არამედ ისე, როგორც იმსახურებს ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ქართველი ხალხი, ჩვენი საქართველოს მოსახლეობა, ჩვენი კულტურა. აი ეს გახლდათ დღევანდელი ჩვენი შეხვედრის მიზეზიც. ჩვენ საუბარი ქონდა საგარეო პოლიტიკაზე, ქონდა შეხედულებებზე და ესე შემდგომ იქ თანხმედრაში მოდის ის საგარეო პოლიტიკა, რაც ჩვენ ორივე მხარეს გაცხადებული ქონდა, რომ ევროპა და ევროატლანტიკური სივრცე, რომ აუცილებლად ჩვენი სტრატეგია გაგრძელება იქნება წინა ხელისუფლების, ჩვენი სწრაფვა იქნება განუხრელად ევროპისაკენ და აუცილებლად საქართველო მოახერხებს უახლოეს დროში გახდეს ნატოს წევრი ქვეყანა. აი დაახლოებით ესეთი ტიპის საუბარი ქონდა. კარგია რომ ჩვენ მოვახერხეთ შეხვედრა, იმ მოახერხა თვითონ სააკაშვილმა ის განცხადება, რაც მე შეუქეი, რომელიც მან გააკეთა არჩევნების პროცესში და არჩევნების ბოლოს. ჩვენი დღევანდელი შეხვედრაც ემსახურება იმას, რომ ჩვენ ვაჩვენოთ, რომ ჩვენ ვართ კულტურული ერი, ჩვენ ვიწყებთ ახალ ცხოვრებას და ჩვენს ოპონენტებს ყოველთვის ღირსეულად მოვექცევით. მე მინდა ყველას გითხრათ, რომ დღეს არის ისტორიული პროცესი. პირველად ამ რეგიონში, პოსტსაბჭოთა სივრცის ამ ნაწილში ხდება აღმასრულებელი ხელისუფლების უმეტესი ფუნქციების მშვიდობიანად დემოკრატიულ ფარგლებში გადაცემა. ქართულმა ხალხმა გააკეთა თავის არჩევანი. ჩვენ ყოველთვის ვამბობდით და ვიტყვით მომავალში, რომ ქართველი ერის არჩევანს ჩვენ ვცეთ პატივს. ქართველი ხალხი არის უზენაესი მოქმედი პირი ქვეყანაში, რომელიც განსაზღვრავს პოლიტიკურ პროცესებს. ჩვენ ვისაუბრეთ და რა თქმა უნდა, არავისთვის არ არის მოულოდნელი, რომ ჩვენ შორის რჩება ფუნდამენტური განსხვავებები ძალიან ბევრ პოლიტიკურ საკითხზე, ძალიან ბევრ ეროვნულ საკითხზე. მაგრამ ჩვენ როგორც პასუხისმგებლობის მქონე ხელისუფლება, მე როგორც პრეზიდენტი, რომელიც არის კონსტიტუციის გარანტი, უზრუნველყოფ, რომ გადასვლა მთავრობების ფუნქციებს შორის მოხდეს ყოველგვარი ექსცესების გარეშე, მოხდეს ისე, როგორც არასდროს არ მომხდარა საქართველოს
ისტორიაში მოხდეს ქართული ხალხის ინტერესების სრული გათვალისწინებით, მოხდეს პოლიტიკური პროცესების დემოკრატიულ ჩარჩოებში შენარჩუნების სრული ინტერესებიდან გამომდინარე. ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ დემოკრატია, მივახციოთ იმას, რომ თავისუფალი არჩევნები საქართველოში მომავალშიც გაგრძელდეს, რომ დემოკრატია საქართველოში პირიქით გაძლიერდეს და საშუალება იქნეს ყოველთვის მისი განვითარების და ქართულ ხალხს შეექმნას უკეთესი პერსპექტივები. მე როგორც პრეზიდენტი და ჩვენ ყველანი ვიზრუნებთ იმაზე, რომ ქართული ხალხის ინტერესები იქნას დაცული, ეს იყო ყოველთვის რაც მამოძრავებდა, ეს იქნება ჩემი მამოძრავებელი ძალა მომავალ თვეებში, მომავალ წლებში, მომავალ ჩემს და ყველა ჩემი თანამებრძოლის მოღვაწეობაში. ამიტომ მე ვფიქრობ, ის რაც მოხდა, ამას ქართველი ხალხი ყველა თავისებურად შეაფასებს. ყველაფერს უნდა დრო, რომ ბევრი რამე დაინახო და გაანალიზო, მაგრამ ახლა ყველანი უნდა ვიყოთ კონცენტრირებული მომავალზე. ყველანი უნდა ვიყოთ კონცენტრირებული ჩვენი ხალხის კეთილდღეობაზე, მიუხედავად ფუნდამენტური განსხვავებებისა და ასთა სხვადასხვაობისა პრაქტიკულად უმეტეს საკითხებზე. ჩვენ მოვახერხეთ და ვახერხებთ ამ პროცესის სამართლებრივად, კონსტიტუციურად სწორ ჩარჩოებში წარმართვას. მე მგონი ეს არის მთავარი, რასაც ყველამ დღეს ხაზი უნდა გაუსვათ. ამიტომ მინდა ჩვენ ხალხს უსურვო წარმატება. დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს ექნება ძალიან მაგარი მომავალი და ჩვენც ვაპირებთ ამ მომავლის მნიშვნელოვანი ნაწილი ვიყოთ როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეები და როგორც პოლიტიკოსები.